მთავარი პრინციპი, ვისაც მე მგონი ღირს მოქალაქეობრივი ბრძოლა, რომ ჩვენ ყველა ვართ ამ ადამიანების გვერდში, იმ დედების და იმ ოჯახების გვერდში. შეიძლება ჩვენი შვილი იყოს ხვალ, ჩვენი ძმა, ჩვენი და ამ ეს უნდა აღიაროს, ამას რომ ჩვენ ძალიან მძიმე, ძალიან სამარცხვინო ვითარება არის ქვეყანაში შექმნილი 21 საუკუნეში 50-მდე პოლიტპატიმარი ყავს. პოლიტპატიმარზე უფრო უარესი შემთხვევა შემილია გითხრათ, მაგალითად ნორა კვიციანოვი პოლიტპატიმარი კი არ არის. არის მძევლად აყვანილი, იმიტომ რომ მისი ძმა, მისი ძმის ევზა კვიციანის დაპატიმრება ვერ მოხერხდა და ამიტომ ყავს აყვანილი პატიმრობაში ნორა კვიციანი. ბრძოლის მეთოდები მრავალგვარია, მათ შორის ესეთი მშვიდობიანი შეკრებები, ერთობის, მრავალრიცხოვანობის ორგანიზების დემონსტრირება, ასეთი ენერგეტიკული შეტევები, თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ ხელისუფლება თუ ამ დათმობაზე არ წავიდა საკუთარ ხალხთან, მაშინ მას მოუწევს თავის ძალაუფლების დათმობა და შემდგომ სულ ჩვენ გავათავისუფლოთ გარკვეულ პოლიტიკას. დავიწყებით. ეხლა თავისუფლების მოედანზე სექცია ემსახურება პროტესტის გამოხატვას იმის გამო, რომ ხანაში ყავს პოლიტპატიმრები, უკანონო პატიმრები ყავს ხელისუფლება, რომელიც აუცილებლად უნდა შეიცვალოს. 1 საათის განმავლობაში. ის ქუჩა ზემო ცხოველაში 100 ქუჩას და ასე შემდეგ.